საომში დობის მეგობრებო მოგესალმებით. საუბარი ძნელია რა ახლა ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ შორიდან მეტი საფრთხის გაკეთება არ შემიძლია და ეს დღეებია რა უბედურებაც ხდება ჩვენ ქვეყანაში, ხო? ის ხო ერთია, რომ ტრაგედია და უბედურება ხდება და მეორე ტრაგედია და უბედურება ისაა, რომ ეს ავადმყოფი ხალხი, დაყოფილია კიდე ამ რაღაცა დიდი ტრაგედიები ერებს, ნებისმიერ ერს აერთიანებს და ჩვენ ერს, ბიჭო, ჩვენში ყველა ერთმანეთს ყოფს. შენ ნაცი ხარ, შენ ქოცი ხარ, შენ ამ ტრაგედიაზე აქვია პოლიტიკურ ცხოვრებას აწყობ და მე ახლა კარგად ვიცი რა, ასეთ რაღაცას გააჩნიამ როგორც მედალს ორი მხარე, ისე ორი მხარე აქ ამ ტრაგედიასაც. ერთი მხარე ის, რომ ნამდვილად ათასი უბედურება მომხდარი და ათასი მიზეზია იმის გამო, რომ ეს არ მომხდარიყო, ამის აცილება შეიძლებოდა, და მეორე ის, რომ მართლა არიან სვავები ლეშიჭამია, სვავები რომლებსაც ეს 17 ადამიანი ვინც დაიღუპა, ეს კი არა მთელი საქართველო რო გაწყდეს, არ აინტერესებს რა. ამა ძნეობაში და მორალში ადამიანები არ ჯდება, ამა ჯდება მარტო პოლიტიკური ქულები და პოლიტიკური რეიტინგები. მაგრამ თქვენ ძაღლის გაგდებულებო, ბიჭო, მე რომ მეუბნებით ამას, მე რატო მეუბნებით ამას? პოლიტიკოსი ვარ, არჩევნებში ვაპირებ მონაწილეობის მიღებას, რაიმე პოლიტიკური პროგრამა გამაჩნია თუ რა, აი ასეთი ავადმყოფები, როგორ ახართ, ბიჭო? აი ტევე პირველი ჟურნალისტები ახლა გაიცანი, თქვენ დალოცვილებო? აი იანვრის თვეში რო იყო და მანამდე კიდე რო იყო მომხდარი ათასი უბედურება, იქ სვანეთში მოხდა სისხლის აღება და უბედურება და იცინოდნენ, ხარხარებდნენ და ისე გადმოცემდნენ სიუჟეტებს, ახლა გაიგე? ახლა გაიცანით ტევე პირველი და ახლა გაიცანით რა, ვინმეს ტევე იმედი უკეთესი გონიათ? სიბინძურია ხალხო, ბიჭო, სიბინძურია ყველაფერი და თქვენ რას აყოლილ ხართ? ეს ასე იყო, ის ისე იყო. ხალხმა რომელმაც არაფერი არ იცით იქ რა ხდებოდა და როგორ იყო, ა გამოდიხართ, გამოთრეულ ხართ და ამას უმტკიცებთ ერთი მეორეს, რომ ვერტფრენები არ იყო საჭირო, ვერტფრენები იყო საჭირო, ეს იყო, ის იყო. ის რაც ქვეყნის პრობლემა, ეს სხვა რაღაცა. ამ დროს კონკრეტულ მომენტში ვინ რა იცით, ტელევიზორში გითხრენ და ტელევიზორში რადგანაც თქვენს იმედზე ან იმაზე, ესე გონ ასე დაცემული, ასე გაოხრებული, ასე გადაგვარებული ქვეყანა სადმე გინახიათ? ასე გადაგვარებული საზოგადოება სადმე არსებობს? არ არსებობს, ასად არ არსებობს. მე რომ მეუბნებით ელემენტარულად ასე ასე, როდის მერე იყო, რომ ტრაგედიაზე კი არა, ან რამეზე, ან რა პოლიტიკური მიზანი უნდა მქონდეს მე? რა პოლიტიკური მიზანი უნდა მქონდეს? ვამბობ იმას, რაც სიმართლეა და სიმართლეს უსხვა რაღაცა არის. არა ის, რასაც თქვენ გეუბნებიან ტელევიზიით სიმართლე არის, აი ეს. აი ახლა გაჩვენებთ. აი ნახეთ ეს ფოტო. აი ამ ფოტოზე არის აღბეჭდილი ზუსტად იმ ტრაგედიის ადგილი. იმ ტრაგედიის ადგილი, რომელი ტრაგედიის ადგილზეც ძველი და ახალი მშენებლობებია ნაჩვენები. კარგად დააკვირდით ამ ფოტოს. წინა პოსტი არის ჩემი, ვისაც გაინტერესებს ჩამოდით და ნახეთ. ნაჩვენები აღნიშნულია წერტილებით, ნომრებით, რიცხვებით, ძველი მშენებლობები და ახალი მშენებლობები. ძველი მშენებლობები, რომელიც აი იმ ბნელი რუსული კომუნისტური საბჭოური ეპოქის დროს არის ნაშენები, რომელიც ყველა გადარჩენილია, რომელთანაც არანაირად არ მიაღწია სტიქიამ,
და აი ახალი მშენებლობები, რომელიც წალეკილია. და აი ამ ახალ მშენებლობებზე ზუსტად იქ იყო აშენებული ზუსტად აი ეს უბედურების კოტეჯები, ეს ტრაგედიის კოტეჯები. არსებობს ასეთი მეცნიერება, რასაც ქვია გეოლოგია. გეოლოგია, რომელიც საერთოდ გაანადგურეს, საერთოდ გააქრეს, საერთოდ ჩაახშეს საქართველოში და გეოლოგიის ინსტიტუტი გააუქმეს, იქ გეოლოგიური სამსახურის ადამიანები უმუშევრად დატოვეს მთელი მეცნიერები. ვაიმე, ნაცემმა გააქრეს გეოლოგიის ინსტიტუტი. მე ქოცემმა რა ვერ აღადგინეთ, 11 წელიწადია. თქვენ ძაღლიშვილებო, თქვენ გველიშვილებო, თქვენ გველის წიწილებო. ვინ გაცა დასკვნა? ვინ გასცა დასკვნა აქ აშენების? ვინ გასცა ეს დასკვნა? ვინ გააკეთა? ვისი ხელის მოწერითა? რომელი მინისტრის გაკეთებულია ეს ყველაფერი? არ მაინტერესებს ვისი ცოლი იყო, ვისი შვილი იყო, ვისი ის იყო, არა აქვს ამას მნიშვნელობა. თუმცა ვინც ამას ბიჭო ამას გაბრალებენ იმას, თქვენ რა რას ბოდიალობთ ბიჭო? რებს ბოდავთ ბიჭო? თქვენ რა გონიათ, რომ ივანიშვილის შვილი, სააკაშვილის შვილი, კალაძის შვილი და ამ ჩინოვნიკების შვილები თქვენი შვილების ტოლფასია? ა? რომელიმეს შვილი გინახიათ, სადმე ნაომარი, ნაღვაწარი რამე გაკეთებული? მე არ მითქვია, კაცო, აქ გავიგე, რომ ასე-ასე ხდებოდა და გაიყვანესო და გითხარით, რომ რა გაგიკვირდათ, რომ მათი შვილები და ცოლები გაიყვანეს. რა გაგიკვირდათ? მე და თქვენ არა ვართ ადამიანები, თუ არა? მაგათი ცოლები და მაგათი შვილები ადამიან. თქვენ თქვით და მე გითხარით კომენტარი, რომ საერთოდ არ გამიკვირდება ეს ყველაფერი, რომ ასე ხდება. იმიტომ რომ ეს ქვეყანა არის განადგურების ზღვარზე მისული და გასანადგურებლად არიან ეს სვავები. ვინ გასცა ამაზე ბრწანება? თქვენთვის, ძალიან ბევრისთვის, ეს 10 დღეში გადაივლის. 10 დღის მერე ეს პრობლემა აღარ იარსებებს. ისე როგორც უამრავი ტრაგედიები მომხდარა საქართველოში და აღარავის არ ახსოვდა. და ამ ტრაგედიებზე აგებდნენ ამ ყველაფერს. რამდენი ერთის პირადად შემსწრევა. ეს სხვა ამბავია. მე ერთი მაინტერესებს, რას ვამბობ არასწორს, ვინ გასცა გეოლოგიური დასკვნა ამ ყველაფერზე? თქვენთვის, კაცო, ეს ყველაფერი, რა ვიცი, მართლა ალბათ ფეისბუქი და პოლიტიკური საკითხებია და ჩემთვის მინიმუმ, აი, მინიმუმ ერთი ადამიანი, ეს ანგელოზი ქართველი ბიჭი, აი ეს ანგელოზი ქართველი ბიჭი, მე ამ ბიჭს ვიცნობდი. ჰქონდა ამ ბიჭთან ურთიერთობა, მქონია შეხება, მაშინ ნამოხვანის პროტესტების დროს იყო ჩამოსული და აქტიურად მონაწილეობდა ამ ყველაფერში. მქონია ამ ვაჟკაც ქართველთან შეხება. აი ეს ერთი მსხვერპლია კიდე, მინიმუმ ყველა ადამიანი ტრაგედია, მაგრამ ამ ცხონებულს მე პირადად შევხვედრილ ვარ და ვიცნობდი რა კაციც იყო. აი ეს ვაჟკაცი, ეს გიორგი გოგინაშვილი, ეს ცხონებული მსხვერპლია იქაობის. თქვენ რაში გაინტერესებთ ბიჭო? ეს უბედურება, თქვენ დაჯდებით ვიღაცის ცოლების გაправებას, ვიღაცის შვილების გაправებას დაიწყეთ. აგერ გამოგიგზავნით, აი პირადი მიმოწერიდან გამოგიგზავნით, ვინც ელოდებიან იქ გადარჩენილებს, ჩემი ახლობლები არიან კიდე და როგორც უბედურება აჩვენებს, სტატისტიკა აჩვენებს, ბევრი დახუპულია, ბევრი ამოიცნეს, ბევრი ვერ ამოიცნეს. თქვენთვის ამას რა მნიშვნელობა აქვს? თქვენთვის არის ეს სტატისტიკა, ნაციან ქოციანად ეს ყველაფერი. წაიკითხეთ, წაიკითხეთ რა იწერება. ერთი იპოვეს, ამოიცნეს, სხვების ჯერჯერობით. უფრო სწორად, ამოცნობა ვერ მოხდა.
მერე ვინმეს გიკვირთ თუ რატო ვიგინები, რატო ვილანძღები, რომ მიცვალებულების გვამები დილას 7 საათიდან 3 საათამდე მზეზე დასვენებულიო, კი არა, ეყარაო, დასვენებული იყო, არ იყო დასვენებული, ეყარა, დასვენება სხვა რამეა, დასვენება სულ სხვა რაღაცაა და დაყარა სულ სხვა რაღაცაა. და დღემდე ამოცნობა არ ხდება ამ ხალხის. რამეს ხო არ ვიგონებ რა, აგერ არიან, ესა არ მინდა უბრალოდ მე სახელი და გვარები დავასახელო, ვისი ოჯახის წევრებიც არიან, ეს ყველაფერი ჩემი გინება და ლანძღვა გიკვირთ ბიჭო, გინება ლანძღვა კი არა, რო შემეძლოს ამათ ტანკით გადაულიდი რა, ამათ ამ დამპლებს ამათ რა. განადგურეს ყველაფერი ქვეყანაში, გაათახსირეს. აღარც უნდა თქვა, ყველაფერთან ერთად ჩმორი უნდა იყო. ჩმორი უნდა იყო და შენ არ გაქვს იმის უფლება, რომ ეს ტრაგედია დაგამართა და ეს თქვა. ესენი მელაპარაკებიან მორალზე, ეს ლეშები, ეს ზნედაცემული არსებები მელაპარაკებიან მორალზე, რომელთანაც არანაირი შეხება ამათ არ გააჩნიათ. სად მორალი და სად თქვენ ბიჭო? სად თქვენ ბიჭო? ერთი ნაგავი დრო ჩაიგდეთ და სააკაშვილის ვიდეოებს აზიარებთ, რაფერ მიდიოდა წყალში თურმე და ასე აღმა დაღმა და მეორე ნაგავი ამას პასუხობთ. რას დაემგვანეთ ბიჭო? ერი რას დაემგვანეთ? ერი რას დაემგვანეთ? აი სრულიად საქართველო რასაა დამგვანებული? ახსენდება რა, იცით? აი გეოლოგია, ეს არაფერი არ უნდა გესმოდეს ცხოვრებაში, უნდა იყო დებილი. ტელევიზორში რაღაცას გეტყვიან, იმის უნდა გჯეროდეს, ამას გეტყვიან, იმის უნდა გჯეროდეს. ბიჭო, 1987 წელს მაშინ მე თვითონ ვიყავი 2 წლის ბავშვი. სვანეთში როცა იყო სტიქია, 40 დღე და ღამე თოვდა გადაუღებლი. ჩემი ბაბუა მაშინ დაიღუპა და ძლივს დამარხეს, მიცვალებული 3 მეტრამდე თოვლი იყო. იმ სტიქიის პერიოდში, აი რატო ვამბობ ახლა ამას, რატო ვაყოლებ რა? რატო ვამბობ ამ ყველაფერს? იმ სტიქიის პერიოდში მოხდა ესეთი ფაქტი. არისო იქ თვითფრენავების პრობლემაც. არიყო არაფრის პრობლემა, მაგრამ უბრალოდ მართლა შეუძლებელი იყო 40 დღე, ხა ღმერთმა დაიფაროს, დღეს რო 40 დღე და ღამე თოვდეს გადაუღებლად და მართლა ის სტიქია განმეორდეს, ალბათ ნახევარი საქართველო გაწყდება. ესე იგი, ხალხო, მაშინ მოხდა ესეთი ფაქტი. ჩამოწვა ზვავები სვანეთში და უამრავი ოჯახი განადგურდა. სტიქიამ განადგურა. იმიტომ რომ ეს იყო ჩერნობილის ტრაგედიიდან მოყოლებული რაღაცა ანომალიური, რაღაც საშინელება. მაგრამ მოხდა ერთი საინტერესო ფაქტი. და ეს ფაქტი ეხებოდა რას? ესე იგი, ამ ზვავებმა გადაუარეს სვანურ სოფლებს, ქართულ სოფლებს რა და ირგვლივ არა მარტო სვანეთში, სხვაგან. ბიჭო, სვანური კოშკები 3500 სვანური კოშკიდან არც ერთი არ დანგრეულა და ვინ შეასწრო სვანურ კოშკში ყველა გადარჩა. და მერე გაიგეს ეს ყველაფერი, მერე ბევრმა, რომ რატო არც ერთი კოშკი არ დაინგრა? იმიტომ რომ მე-12 საუკუნეში კოშკის ამგებებს გათვალისწინებული ჰქონდათ სტიქიური უბედურების შემთხვევაში, რა შეიძლება დამუქრებოდა მოსახლეობას და ყველა მიმართულებაზე, ყველა საზვაო მიმართულებაზე კოშკს ჰქონდა მახვილი კუთხე მიმართული. და მე-12 საუკუნის მერე, მე-20 საუკუნეში
მოხდა ესეთი სიტუაცია, ზვავი იყო და მეთორმეტე საუკუნის ნაგებობებმა გადაარჩინა ხალხი. თქვენ რა გჭირთ ბიჭო? 21 საუკუნეში ევროკავშირში და ნატოში გინდა ჩესვლა რო კითხოთ ხალხმა, აღარ გეუბნებით სასიგნალო სისტემაზე, რომელიც 75% არის რა. 75% არის საქართველოს რელიეფი. არავინ არ გეუბნებათ იმას, რომ სასიგნალო სისტემა ჰქონდეთ. მინიმუმ ესეთი გეოლოგიური დასკვნა, ვინ დაგიდოთ, სად დაგიდოთ, რანაირად დაგიდოთ. მე ღმერთო შენ მიშველი ამავატყოფ ხალხს რა ეშველება ეს ვინა ნოდარი მამუჩაშვილიო ნუპანიკობ და ნაცების ხალ აი ნაცების დედაშევეცი ოცნების დედაშევეცი და შენი დედაშევეცი და თქვენი ლეშის მწამელი დედა მოთხან ნაციან ქოციანა თქვენში ქართული რამე არ იყოს თქვენი ჯიში და ჯილაგი მოთხან თქვენი პოლიტიკური ჯიშჯილაგი მოთხან ბიჭო თქვენში ქართული რამე არ იყოს პანიკობ კი არა დედა გაქვთ მოსათხნავი ნაციან ქოციანად კედელზე ხართ მისაყველებელი და დასახურეტი ხართ უყველა შენი დედას შევეცი აი ამის მოწერის გამო ვინც ხარ აი ამ ჩემს ფეხებს ბიჭო რატო მაგი რატო გაგინებ და გაგინებ იმიტომ რომ შენ შენი ქვეყანა არ გიყვარს შენ გიყვარს შენი დედა მოთხნული პარტია შენი დედა მოვთხან და თქვენი დედა შევეცი ბიჭო თქვენ თუ არ ამოწყდით ამ ქვეყანაში ნაციან ქოციან გამправებლიანად არაფერი არ გეშვარეშველება ამ ქვეყანას ამ ტრაგედიაზე ვლაპარაკობ ხალხის სიცოცხლეზე ვლაპარაკობ და რებს მელაპარაკებიან რებს მელაპარაკება ეს ავადყოფი ხალხი ბიჭო ეს ავადყოფები იმას ცდილობენ ეს გააპრაონ ის გააპრაონ იმას ტრაკი გამოლოკონ ამას ტრაკი გამოლო არა ძმაო რა ეს ეს ავადყოფები თუ არ ამოწყდა ამ ქვეყანაში, მე გეუბნები. საქართველოს მთავარი პრობლემა არის ერთი რაღაცა რა. თუ საქართველოში არ ამოწყდება ეს ძაღლიშვილი ხალხი, ნაციან ქოციანად, საქართველოს არაფერი არ ეშველება რა. აი ესე ტრაგედიებს კიდე მოვიმკით ბევრს. ძალიან ბევრს მოვიმკითა ნამდვილად კეთ. დამსახურებული იქნება ეს ყველაფერი. აი ესეთი ძაღლიშვილები რო არიან აი ესეთი ძაღლის გაგდებულები რო არიან და ხმას იღებენ და გეუბნებიან რუსთავიორმა ეს გადმოსცა, იმედმა ეს გამოსცა, ტვეპირველმა ეს გამოსცა და შენ ვინ რა გაგიკეთათ ბიჭო? თქვენ დააქციეთ ეს ქვეყანა. თქვენ დააქციეთ ეს ქვეყანა. თქვენთვის ადამიანები არაფერს არ წარმოადგენენ ბიჭო. ერთი ადამიანის სიცოცხლე კი არა, 100 ადამიანის სიცოცხლე არაფერს არ წარმოადგენს. ამის წისქვილზე ასხამ წყალს იმის წისქვილზე ასხამ წყალს და ჭორიკნობ და ამაში თქვენი დედას შევეცი ბიჭო აი როშ რამდენი ხართ დასახურეტი აი რამდენი პროცენტი ხართ ერში დასახურეტი აი ხლა ამას აი ესეთ ნაგავს თქვენ გონიათ ვინმეს რომელიმე გარდაცვლილი სული ადარდებს არ ვიცი ძმაო რა, ერთი ნაღდათ ვიცი. მაგარი ერი და მაგარი ქვეყანა იყო და რას გავს დღეს? მიმიფურთხებია რა. აი ვითომ დედა შევეცი შენი ნოდარ მამულაშვილო თუ მამუჩაშვილო თუ ვინც ახარ რა. შენი დედაც მოვთხან და შენი მომფერებელი აღარ ამაქ რა თავი ხალხო რა. აი ესეთი ნაგავი ფიზიკურად უნდა განადგურდეს. ფიზიკურად უნდა განადგურდეს ნაცი და ქოცი საქართველოში და მე შეიძლება ამ ქვეყანას ეშველოს. მორჩა და დამთავრდა. სხვა საშველი ამ ქვეყნის არა.